მოვიდა ეს გადაცემა უბრალოდ ბოლო მომენტში მაინც მიარწეს. ხო, ის მომენტი მე საინტერესო იქნება, მაგრამ ინჯგია ძალიან სწრაფია, რევას ინჯგია და როგორი სწრაფი კონტრიერში გამოუვიდა ლოკომოტივს. აბა ვნახოთ ინჯგია შეწოდება საჯარიმოში და ვერ გაქვს აქ დავით სამურკასოვს შესანიშნავი შანსი გაუშვა ხელიდან გოლის გატანის ახლა ლოკომოტივის ნახევარმცველმა. ყველაზე რეალური მომენტი ლოკომოტივმა, რომელიც შექმნა მატჩის პირველ ტაიმის ბოლოსკენ ნახეთ. ინჯგიამ შესანიშნავი პასი გააკეთა ფლანგიდან და არა ეს არ იყო. შეცდა გეგეჭკორი გაექცა ბურთი წინ, ბურთი დაიკარგა და ძალიან სახიფათო კონტრიერში გამორბის გვალია ჩაერბინა ინჯგიამ, მიიღო პასი ინჯგიამ. თუმცა ძალიან ცუდად დაამუშავა. პენალტი დაინიშნა ბათუმის დინამოს კარში. ბოლო წამებზე შეხვედრისა, რომელიც გამოიმუშავა რევაზ ინჯგიამ. ნახავთ ეპიზოდს კიდევ ერთხელ გამეორებაზე. ხო, კი. აქედან რაც ჩანს არის პენალტი. თუ რამე სხვა რაკურსი შეგვიძლია ვნახოთ აუცილებლად. რამდენიმე შეხვედრის წინ გამოჩნდა დარწმელია დინამოდან გადმოსული ფეხბურთელი, მას მიეცა შანსი და თავისი შანსი ყოველ შემთხვევაში კარგად გამოიყენა. ინჯგია დაეუფლა ბურთს, ძალიან სწრაფად მიიწევს, შევიდა საჯარიმოში, შეიძლება დაარტყას, თუმცა არა, მცველები თამაშობენ კარგად ამ ეპიზოდში და საბოლოოდ განიმუხტა კიდეც სიტუაცია. კარგი ეპიზოდი იყო, გამოიყენა თავისი უბრალოდ მეტოქის ცენტრში საკმაოდ რისკიანი პასი, მაგრამ კარგი გადაცემა გამოდგა. გურეშიძე შესანიშნავად მოქმედებს, ჰაერში ჩამოხსნა მუხლით ბურთი და შემდგომ პასიც გააკეთა ინჯგია. ხედავთ თუ როგორი სწრაფია, 1-1-ზეა რუხაიასთან. ინჯგია შეუძლია მას გამწვევა, პასი გაუკეთა ძებნიაურს. შონია გაუშვა ძლიერად კარისაკენ, მაგრამ ხელებში ეუფლება ბრძოლა აუცილებლად თანაც. ჯერ არის დრო. კარგი იყო ძალზე ძებნიაური. პასი მარჯვენა ფლანგზე. დაბალი გადაცემა სიხარულიძე და 3-1. დიდი წერტილი. ძახილის ნიშნით 3-1 ლოკომოტივმა მოიგო ეს შეხვედრა. აქ ჩანდა აი ამ შეტევის დროს თუ როგორ ჰქონდა თავი ჩაქინდრული მთელ გუნდს მასმიზელთა მხრიდან. რითიც ისარგებლა ლოკომოტივმა და გაიტანა მესამე ბურთი დინამოს კარში. და დასვა საბოლოო წერტილი ამ შეხვედრაში. 3-1 ლოკომოტივმა მოიპოვა ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება, რომელიც ამ სამი ქულის წყალობით გადადის მერვე პოზიციაზე და 5 ქულამდე ამცირებს სხვაობას გორის დილასთან, რომელიც იმყოფება მე-7-ზე. განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი კი ზედმეტია მაგალითად წინა სეზონისა და ამ სეზონის. ასე რომ ყველა მატჩი არის საკმაოდ რთულად სათამაშო ნებისმიერი გუნდისთვის. ამასობაში ინჯგია საჯარიმოს მისადგომებთან სახიფათო მომენტი. ინჯგია არა ვეღარ მოახერხა, ძალიან სწორხაზოვნად ითამაშა ახლა აქ რევაზ ინჯგიამ. მარტივად მოახერხეს მისი განეიტრალება დინამოელებმა. 77 წუთი ამასობაში კომახიძე ფლანგიდან პასი უკან გურეშიძეს. არა და რა კარგი შანსი ჰქონდა რევაზ ინჯგიას, საკმაოდ დიდი სივრცე, თუმცა ვერ გამოიყენა მან ეს შანსი. სამურკასოვი შვენიერი გადაცემა მარჯვნივ კირკიტაძე ჩაერთო შეტევაში. 1-1-ზეა იაშვილთან, გააყოლა, ისევ სამურკასოვს სახიფათო მომენტი, დარტყმა და 2-1. ისევ წინ გადის თბილისის ლოკომოტივი. რევაზ ინჯგია გადანილი გოლის ავტორი 2-1 შეხვედრის 77 წუთზე. ძალიან მარტივად მოახერხეს სტუმრებმა იმ პასების გაკეთება, რაც გაკეთდა საბოლოო ჯამში მეტოქის ნახევარზე. ფაქტიურად ლელო დაუდო ლოკომოტივმა თბილისის დინამოს. ყოჩახ ლოკომოტივს. ნახავთ გოლკიპერი დაარტყა, ალთუნაშვილმა თავით ითამაშა. მიიღო ბურთი სიხარულიძემ, აბა კარგი შეტევა, ინჯგია 1-1-ზე მეკარესთან და ვერ შეაგდო. რევაზ ინჯგიამ რა შანსი ჰქონდა ლოკომოტივს
ანგარიშის გასათანაბრებლად. ძალიან კარგი შანსი თან, ძალიან პრაქტიკულად ერთ-ერთზე იყო მცველი კიმუშკი და ლამაზი კომბინაცია გაითამაშა თბილისის ლოკომოტივმა. და როგორ ვერ დაასრულა გოლით, სამი შეხება სულ კარგად მიიღო. სიხარულიძემ და მშვენიერი პასით შემდეგ დარჩა 1-1-ზე მეკარე. სიხარულიძე ეს გააკეთა ლეჟავამ, მახარობლიძე შეცდა. ინჯგია მაყრიფას ისტრაფე, ინჯგია ძალიან სწრაფია, გაიგდო და გარბის და ვერ ეწევა ვერავინ, საერთოდ ინჯგია შევიდა საჯარიმოში, ინჯგია! ბრავო! დაიწყო და დაამთავრა ამას ქვია. რევაზ ინჯგია 2-0 და აქ უკვე ყველაფერი დამთავრდა. საიდან დაიწყო თავისი საჯარიმა მოედნიდან დაიწყო ყველაფერი რევაზ ინჯგიამ. შეხედეთ. რამდენი იარა? დაახლოებით ალბათ 80 მეტრი ირბინა. სასწაულის ისრაფით ინჯგიამ. აი შეხედეთ, მირბის ვერ ეწევა ვერავინ საერთოდ შემდგომ აქ ნოზაძეს წამოეხმარა. ხმალაძეს იგიც მოატყუა, შევიდა საჯარიმო მოედანში და დაარტყა ფეხის გარეტერფით. მეკარისაგან მარცხენა მაღალ კუთხეში გაიტანა გოლი, გაახვია ბურთი კარისბადეში და დაწინაურდა კიდევ ერთხელ. გავიდა წინ უფრო მეტად ლოკომოტივი ამ შეხვედრაში 2-0. ვერ ვიტყვით რომ ეს არის დაუმსახურებელი სულა გამარჯვებისაკენ ლოკომოტივის მხრიდან. ფილიც შემოვიდა მინდორზე. ინჯგია კარგად მოქმედებს, უნდა დაამთავროს და დაამთავრა ინჯგიამ. მაინც გაიტანა 4-1, აი ახლა კი უკვე ნამდვილად ყველაფერი დასრულდა. თავისი სისწრაფის ხარჯზე ისევ და უკვე შემდგომ ტექნიკის ხარჯზეც რაღაც თქმა უნდა დაამთავრა, დაასრულა ეს მომენტი. რევაზ ინჯგიამ და 4-1, აი შეხედეთ. ძალიან კარგად იმოქმედა, გაექცა გადრანს. რევაზ ინჯგია. აქ უკვე ყველაფერი დასრულდა. ან ამის გარდა დღევანდელ მატჩს აგებდა გორული კლუბი, აქ მიუტევებელი შეცდომა მოედნის ცენტრში, ლოკომოტივი გადადის ძალიან სახიფათო კონტრერზე, ინჯგია ერთი ზუსტი პასია საჯარიმოში საჭირო და ერიკ სანტოსი ძალიან კარგი იყო, ინჯგია და პასი და 2-1. ზუკა დავითაშვილის დუბლი შეაგდო ლოკომოტივმა მაინც გამარჯვების გოლის ყველაფერი და ის კონტრიერიში, რომელიც რეაქტიული სისწრაფით განავითარა მასპინძელთა გუნდმა. სანტოსი პირველ ეპიზოდში ძალიან კარგი იყო, ინჯგია მაინც წამოდგა, მიუსწრო ბურთს ჩააწოდა და სტანდარტი დარტყმა და გაიხსნა ანგარიში რევაზ ინჯგია. გატანილი გოლის ავტორი დაწინაურდა ლოკო 0-1. ძალიან კარგად შეასრულეს სტანდარტებს, კარგად ასრულებს ლოკომოტივი, უნდა ნასტუ სხვარით აიხსნება ალიშის, საერთოდ მარტო იყო გოლი დღეს სტანდარტიდან გავიდა. ვნახოთ ამჯერად დარტყმა და 2-1. გავიდა გოლი. თან ამ გოლის ავტორი გახდა ალექსანდრე ანდრონიკაშვილი. კიდევ ერთი სტანდარტი და კიდევ ერთი გოლი ჩვენ შეხვედრაში. სანდრო ანდრონიკაშვილი გოლის ავტორი. ხანს უტევენ და მოედნის ცენტრიდან ცდილობდნენ და აი აქ კონტრშეტევის შანსი, პასი უნდა გაკეთდეს. უკვე დაგვიანდა გოროზიას მხრიდან, არა და ინჯგია კარგად გაიხსნა თავიდანვე. 4 არიან ლოკომოტივის ფეხბურთელები, 4 წინ არ არის აქ თამაშგარე მდგომარეობა, კარგად გამოჩნდა დარტყმა და ისევ კუპატაძე. ინჯგიას ჰქონდა კიდევ ერთი შანსი დღევანდელ შეხვედრაში, შანს თუ სიხარულიძე იყო. ფიქრობ ინჯგია იყო ეს ფეხბურთელი, მე-17 ნომერი უტევდა აშკარად. ერთ შემთხვევაში ძალიან კარგად ითამაშა ინჯგიამ, როდესაც გაიხსნა მეტოქის შეცდომის შემდეგ და შემდეგ მარგულაშვილმა გადაარჩინა გუნდი, კი ინჯგია იყო რა თქმა უნდა ეს ფეხბურთელი, რომელმაც დაარტყა და კუპატაძემ სიხარულიძემ წყობშია მოედანზე, ახლა მიიღო იროკლე ბურთი მკერდით, კარგადაც ერთი შეხებით გააყოლა ის ინჯგიას, სწორედ რკინიგზელები, დაბალი გადაცემა და ავტოგოლი. ესეც ვნახეთ ამ შეხვედრაში. როდერძი მაჩაიდე საკუთარი გუნდის გადარჩენას ცდილობდა, თუმცა ბურთი ამ ზის კარისბადეში Buen pase de Enric Trulls, la tiene el locomotiv de Tbilisi, vaya pase, balón dentro del área, Ingia dentro, el remate, gol.
minutos más que suficientes como para adelantarse en el marcador. Estaba dominando y jugando mejor y también siendo capaz de encontrar espacios a la contra. Aquí vemos esta acción en la que pide la pelota al espacio el 7 del Lokomotiv de Tbilisi, aprovechando la descolocación absoluta de la defensa del Bañolas, con una línea defensiva que trazaba de todo menos una línea. Pues